მოვიდა პაციენტი. ესე იგი, ეს პაციენტია სომეხი. არ იცის ქართული, არ იცის მაშინ რუსული, ასეთ საბჭოთა კავშირია, მაშინ სახელმწიფო ენა იყო, არც რუსული იცის. Да, ну მე ასე თუ ისე ექთნის მეშვეობით, ექთანი იყო სომეხი. ექთნის მეშვეობით აუხსენი, ну რაღაცა დაავადება ქონდა და რაღაცა სანთლები დაუწერე. ეს სანთლები, ну ვაგინალური სანთლები. აღარ განვავრცობ რა და როგორ, დაუწერე სანთლები, ვაგინალური სანთლები უნდა გამოიყენებინა ძილის წინ. ქვია რაღაცა, ну კლიონდე ქვია, ну დიდი ზომის სანთლებია. Просорот вагиналური таблетები, ხო და დაუწერე. ერთ კვირაში უნდა მოვიდეს, რომ მითხრას როგორ არის სიტუაცია. ერთ კვირაში მოვიდა, ну, ეს ქალი მეუბნა, კობაექიმო, ყველაფერი კარგად არის. დოქტორ ჯან, ბეჟიშკ ჯან, ეს სამხურად, ну, ექიმო, ყველაფერი კარგად არისო. მაგრამ, ну, ერთი რაღაცაა, რომ აი ეს таблетებიო ძალიან დიდიაო და მიჭირს გადაყლაპო და თუ შეიძლება რომ გავტეხო და აი სამათოან ოთხად გავტეხო და ისე რომ დავლიო. რა და ნუ ხედა რომელი მეთქი და ეს კლიონდე მე ვიცი რომ დასალევი ტაბლეტი არ გამიწერია ამ ქალისთვის. მხოლოდ ვაგინალ დაუწერე და ნუ აღმოჩნდა რომ აი მას სვავდა. და სულ არის რო არავა რაკაური და სხვა რაიონიდან დავდივარ და რაღაც შემდეგ სხვაგან მორიგეო ფიქით მივდივარ. რა და ზოგჯერ არის რომ ისტორიებს ვერ ვასწრებ, მეორედ ჩამოვალ დავწერ რაღაც. და სულ მირაკავს ვისაც აბარია ეს ისტორიები რომ შემოწმება ხდება და ვაი მე ისტორიები მერაბი ექიმო და დიდი ხათვით და დიდი იმით და ნუ მე ხან იმას ვეუბნები, ხან ამას ვეუბნები. რა და სულ ამაზეა. ჩემი კურიოზი სულ ისტორიებზეა. თბილისიდან მოდივართ მე და დედაჩემი და ხო და გორში გორთან სმარტი არის ვისოლის კალონკა დიდი რაღაცა ისეთი და ამ იმაზე შევედით მაღაზიაში და კალონკაზე შევედი ბენზინი უნდა ჩავასხადა სამარშუტო მიკროავტობუსი გაჩერდა რაღაცა ისეთი მერსედესი და თურმე ეს ჩვენი მედდები აკავურები და ვინც ავართ ეს ნინო ყველანი სვეტა ვინც ისტორიებს ამოწევს ევექს წავუყანია იმაში რომ იყავით რა ქვია ხო რაღაცა რაღაცა ექთვის მედდის დიაგნიშნეს და ამ სამარშუტო ტაქსი და მეც მივედი გორში ამას და ესენიც მოვიდნენ. თერა ჩემთან ერთად ზივა რა და ხა კურიოზი მართლა იყო რა და სამარშუტო ტაქსის ფანჯარა იღება და ეს ქალბატონის სვეტა ჩვენი მე და ერთ-ერთი ვისაცება რა ამ ისტორიების მოწესი იღება არქივარიუსი ასე ვთქვათ. გარმოყო თავი იქიდან და მერაბი ექიმო ისტორიები გორში ღამეა. შევხედე მართლა სვეტაა მეთქი ხوار მეჩვენება გეფიცები. და რა გინდა მის ცოტას ვეუბნები აქ და გავხედე ყველა ჯერ ვერ ხედა ყველანი რო არის და რა არ ამინდაო მერაბი ექიმო ისტორიებზე ისე დღეში მაგდეფო რომ სადაღარ დაგდეო შენავ და რა ჩემი სიყურებს გაკვირებული ახლა მართლა მგონია უცბად წამში ხდება ეს რა მგონია რომ მართლა გოში მომაგნო სვეტამ კალონკაზე ისტორიების გულისთვის რა ჯენგთან რომ ახალაც მივიღეთ ესე ვთქვათ ეროვნული სამეხია და ზოთა ქართული საუბარი უჭირს და ხშირად უსმენთ მუსიკებს ზივარ და ცოტა მუშაობთ ესე თქო. ერთ-ერთი მუშაობის დროს ჩართული ჰქონდა ჰამლეტ გონაშვილი მუსიკა. ახლა და მუშაობის დროს ვიკითხე, ლუსო, იცით ხო, ვინ არის ჰამლეტ გონაშვილი თქო. ასეთ კითხვას როცა ვსვა, ამერ ვიკითხები პაციენტზე კონკრეტულად და ესე შემთხვევა იყო, როცა მომღერალზე ვკითხე. დაფიქრდა ლუსო, ეგრევე გავარდა მეორე ოთახში, ეგოისტორიები, ისტორიები ქეთა кайხანი, ვერ ნახო ვერაფერი, შემოვიდა ესეთ კაზ მეკურებს ვერაფერს არ მეუნება და რა ხდება თქო ვერ ვნახეო მეთქი ისტორიები შანსი არ არის მანდ იქნება ნახე თქო უკვე მეც მივხვდი რა შეიძლება საქმე კიდევ ვაიქცა მეორე ოთახში კარგა ხანი ეძება ყველა ისტორია თავიდან ბოლომდე ჩვენი ბრეგეტის პაციენტი ეგონა ამლეთ გონაშვილი და ბოლოს რო შემოვიდა მე და პაციენტი კი ვიყავით кайხასიათი და ძალიან ხშირად სიჩქარე და გამომდინარე პაციენტებს უსმენთ ან მოკლე კონკრეტულ კითხვებს ან ვეუბნებით მოკლე და კონკრეტულად. მაგალითად, კბილის დაბჟენის შემდეგ ვეკითხებით უბრალოდ კითხვას სიმაღლე. და ვეუბნებიან მეტრა 70. კითხვა პაციენტის სიმაღლე ვიცით ესე რომ თქვა. ძველი მანქანით საძღაც ფათოფში გვითხრეს რომ ახალგაზრდა კაცია ცუდად მოგეხსენებათ კავშირი მაშინ ცუდი იყო მობილურები არ იყო რაღაცნაირად გავაგებინეს გაურბივათ და იმ ფათოფში რომ გადავედით დაახლოებით 300 მეტრია დარჩენილი პაციენტამდე და მანქანა გავიფუჭდა ფათოფში
I'm going to go to the hospital.